ჩემი ცოლის დაქალი კინოში საახალწლო ფილმი მათთვის, ვინც პოპულარული სერიალის ერთგული მაყურებელია და მათთვისაც, ვინც ჩაბათკვირას ჩემი ცოლის დაქალების ყურებას ვერ ახერხებს. ამჯერად რეჟისორ გიორგი ლიფონოვას საახალწლო იდეაა კინოში კინო გადაიღოს. გავლენიანი ბიზნესმენი მირიან ბარათეონი საკუთარ პოემაზე ფილმის გადაღებას უკვეთავს. შეუშლის თუ არა დიტო ხელს ბარათეონის დებიუტს კინო ინდუსტრიაში და ამას წინა საახალწოდ მაყურებელი თავად ნახავს. მანამდე კი ნინო ლაშხის სიუჟეტიდან გაიგეთ დეტალები ჩცდკ-ს გადაქმის თაობაზე. Professor მსახიობმა ლელამე ბურიშვილმა თავისი პერსონაჟი კატო კირვალიძე არაპროფესიონალ მსახიობად უნდა აქციოს. Რეჟისორის გიორგი ლიფონოვას საახალწლო იდეაა კინოში კინო გადაიღოს. ფილმში ყველაზე რეიტინგული სერიალის ჩემი ცოლის დაქალების ლოგიკური ჯაჭვი არასაახალწლო სიუჟეტით შეიკრება. ფილმში იღებენ ფილმს და ამ ფილმში იღებენ კატოს. ჩვენი სერიალის პერსონაჟს და ეხლა არის სცენა სადაც კატო სტუმრად მიდის ამ ფილმის რეჟისორთან და აქ არის რაღაც ფართი აქვს სახში მოწყობილი და ამ სცენას ვიღებთ ხოლმე მირიან ბარათონი თავის ფილმში მიიღებს ფილმი დამოუკიდებელი სიუჟეტით და პერსონაჟებით მათთვისაც საინტერესო იქნება, ვინც სერიალის ყურებას ყოველ შაბათკვირას ჩვენს არხზე ვერ ახერხებს. ის კი, ვინც ჩემი ცოლის ყველა დაქალი ცხოვრებაში ზედმიწევნით კარგად ერკვევა, ფილმის სიუჟეტიდან გამომდინარე სურპრიზები კინოეკრანებიდან ელოდება. გავლენიანი ბიზნესმენი მირიან ბარათეონი საკუთარ პოემაზე ფილმის გადაღებას უკვეთავს. დაქირავებული რეჟისორი იძულებული ხდება მითითებების შეასრულოს და მთავარ როლზე არაპროფესიონალი მსახიობი დაამტკიცოს. ყოველგვარი არტისტული გამოცდილების გარეშე კატო კირვალიძე როლზე უყოყმანოდ თანხვდება. კატო როგორც პერსონაჟი, ანუ ვიცით რომ მსახიობი არ არის, ივენთ მენეჯერია, ნებისმიერი არაპროფესიონალი მსახიობისთვის ფილმში თამაში ძალიან რთულია. მსახიობისთვისაც რთულია და წარმოიდგინე არაპროფესიონალისთვის. ფილმში შეიძლება ბოლოსკენ გამოჩნდეს საითკენ უნდა საერთოდ წასვლა ამ გოგოს და რაღაც ჩამოყალიბებული აზრი გაუჩნდეს. კატო ზოგადად ესეთი მოცემულობა მაქვს რომ უნდა იყოს ფილმში. რომ ამ მოცემულობას ვერ აულიგვერც და ყველანაირად ვცდილობ რომ ასე ვთქვათ კატოს არაპროფესიონალიზმი არ აისახოს საბოლოო შედეგზე. ხელშეუშლის თუ არა დიტო ბარათეონის დებიუტს კინოინდუსტრიაში. ამას წინა საახალწლოდ მაყურებელი თავად ნახავს. ჩემი ცოლის დაქალი კინოში. ასეთია საფიშო სახელწოდება ფილმისა, რომელიც ქართულ კინოეკრანებზე 27 დეკემბრიდან დადგება. ჩცდკ. ველოდებით ჩცდკ-ს.